მთავრობასთან შეკითხვები აქვს გიორგი ცაგარეიშვილსაც დეპუტატს აინტერესებს სად დაიხარჯა 38 მილიონი ლარი რომელიც სარეზერვო ფონდში იყო მობილიზებული ცაგარეიშვილის განმარტებით ის თავად ცდილობდა შესაბამისი ხარჯთაღრიცხვის მოძიებას თუმცა ვერანაირი დოკუმენტაცია ვერ იპოვა ფრაქცია განახლებული საქართველოსთვის წევრმა დღეს იმ პროექტებზეც ისაუბრა რომლებზეც დეპუტატის აზრით მილიონობით თანხა მიზანშეუწონლად იხარჯება ბრიფინგზევე ცნობილი გახდა რომ პარლამენტის დაცვის მიუხედავად ცაგარეიშვილი შენობიდან წასვლას ჯერ არ აპირებს თქვენ ვერ მიაგნებთ ვერცერ ჩანაწერს საქართველოს მთავრობის ვებგვერდზე კონკრეტულ ჩანაწერს სად გაიხარჯა მთავრობის მიერ სამ თვეში 38 მილიონი ლარი ფეისბუქზე პრეზიდენტის ოფიციალურ გვერდის რეკლამისთვის ფეისბუქის ადმინისტრაციას საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციამ გადაურიცხა მარტო ამ წელიწადს 76000 ლარი. იქამდე სანამდე ამ მოწოვის პარლამენტის უფლებამოსილების ვადა არ მოიწურება, ფრაქცია ერთობა სამართლიანობისთვის არ აპირებს. გამოვიდეს თავისი სამუშაო თახებიდან, თქვენ შეგიძლიათ შეანგრიოთ ეს კარები, შეიჭრათ იქ, დალეწოთ ყველაფერი ამის წინვალე მაგალითი თქვენ ბევრჯერ მიგიციათ საზოგადოებისთვის.